მოგესალმებით, მეგობრებო, მეგახლავათ გიორგი გადელია და დღეს მინდა გასწავლოთ ძალიან კარგი ქართული სიმღერა, ძველი ქართული სიმღერა, ჩიტო ბრიტოს ახლებური ვერსია, რომელიც გააკეთა ჯგუფმა გამოუვალმა მდგომარეობა. მეტი ისეთი საჩვენებელი არ იყო არაფერი. მოდით ახლა დავიწყოთ. პირველ რიგში ახსნი იმ პატარა რაღაც მონაკვეთს შესავლისას, რაც წაკეთებენ. ესე იგი, მესამე ლაჩი პირველი სიმი, მეოთხე ლაჩი მეორე სიმი და ხდება ესეთი რაღაცა. პირველი, შემდეგ მეორე და მოამატებთ მერე მეხუთე ლაჩი პირველ სიმს. შემდეგ მე მეექვსე ლაჩი პირველი სიმი და მე მეხუთე ლაჩი. პირველი ორი ნოტი იგივე, პირველი მეორე სიმი ისევ იმ პოზიციაში როგორც მანამდე. შემდეგ უკვე სიმღერის ნაწილი. ტონალობა სოლ მინორი, მესამე ლაჩი დაჩვენებელი თითით ექვსივე სიმი, მეხუთეში მეოთხე და მეხუთე ექვსივე სიმს ვამჟავებთ. აი მარჯვენა ხელს განახებთ, ერთი და იგივე მეორდება. სულ ერთ იგივე მეორდება, ძალიან მარტივი, ვინც აკვირდება ჩემს სხვა ვიდეო გაკვეთილებს, მისთვის უკვე ძალიან მარტივი იქნება. ესე იგი, პირველი აკორდი სოლ მინორის, შემდეგ მეორე აკორდი არის დო მინორი, მესამე ლაჩი ხუთი სიმი საჩვენებელი თითით, მეოთხეში მეორე სიმი და მეხუთეში მესამე და მეოთხე. მეხუთე და მოკლავთ ამას. შემდეგი აკორდი არის ფა მაჟორი, პირველ ლაჩი საჩვენებელი თითით ექვსივე სიმი, მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე. ექვსივეს ვაჟღერებთ აქ. შემდეგი აკორდი არის ლა დიეზი,
მაჟორი. პირველადში 5 სიმი, მესამეში, მეორე, მესამე და მეოთხე სიმი. ან ესეთი პოზიციით უნდა აიღოთ, ან ესეთი პოზიციით უნდა აიღოთ. და ბოლო აკორდი არის რე მაჟორი. როგორც გეკნებათ, ეს აღებული, ისე ავიღებთ, თქონდ მეხუთე ლატში. სულ ესენი ტრიალებს. ეხლა განახებთ როგორ გამოიყურება სიმღერასთან ერთად. მე რა მამღერებს უძიროზეცა ზამბახის ფერი. თუ მილხის ხერი, თუ სევდიანო, მაინც სამღერი. მე რა მამღერებს ვარდების უთქვა ყაყაჩოს ფერი. ალბათ სიმღერა თუ დამანათლეს, ოდა მეც ვხერი. ჩიტო გრიტო, ჩიტო მარგალიტო და... ანუ ჩიტო გრიტო არის სოლ მინორი და დო მინორი. ჩიტო გრიტო, ჩიტო მარგალიტო და... იგივე ჩიტო გრიტო, ჩიტო მარგალიტო და... მერე იწება უკვე მეორე ნაწილი ტექსტის, ანუ ერთი და იგივე მეორდება. ანუ ერთ ჩამოვთვლი აკორდებს, რო გასაგები იყოს სოლ მინორი. მე რა მამღერებს უძიროზეცა ზამბახის ფერი. დო მინორი შემდეგ. მე რა ფა მაჟორი. თუ მილხის ღერი, თუ სევდიანო. ეს არის ფა მაჟორი. მაინც სამღერი ლა დიეზი და უცებ რე მაჟორი. მაინც სამღერი ჩემი სიმღერა მთებ მამასავლა ჩიტების ტვენა. ასე მგონია ამ სიმღერები თავით გიენა. როგორც ამბობენ სიცოცხლის ბოლოს თუმღერის კედი. ავინა სვარავინა დრო ამაზე მედი. ჩიტო გრიტო, ჩიტო მარგალიტო და... მოკლედ ესეთი სირთულე მეტი ამ სიმღერაში არაფერი არ გვაქვს, ესაც განახეთ. ანუ ერთი და იგივე მეორდება, მოკლედ ამის თქმა მინდა. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააზიარეთ ვიდეო გაკვეთილი და გააფკიროთ ზარის ღილაკი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენთვის. დაგეხმარებათ, რომ პირველებმა ნახოთ ახალი ვიდეო გაკვეთილები. კარგად მომავალ შეხვედრამდე.